რა კარგი დღეა. აქეთ ისინი, აქეთ მანქანა, იქით ადამიანი, სანაინი, ქართველები არიან, ნატა და სხვები, რა კარგი დღეა. წავალ ერთი გავხდები მეფე, ისევ წავიდე ჩვენ სამეფოში. ავიცვა მეფე? მეფე სადაა? ქინ დავკარგე, დავკარგე. ეხლა აი დაახლავე. დავიცვამ ეხლა მეფეს და წავალ. რა უნდა მას? რა ხალხო, შემთხვევით ჩემი სკინი დამეკარგა მეფისა. ეს ვინაა? აი წავიდეთ, მგონი მე-15 ნომერშია ვაშინ ორ წამი. მგონი მე-15 ნომერში მაქვს ჩემი სამეფო. გადავიდეთ იქ. ვაი, აქ ყოფილა. აქ ყოფილა. აქ ყოფილა, შევიდით. კაცრავად, ჩემი სამეფოს კარი რატომ? შავი ალქაჯი. გაიქეცით, გაიქეცით, შავი ალქაჯი. გაიქეცით. არა, მაგია გაუშვა, მაგია გაუშვა. დაიმალეთ. სად დავიმალო, არ ვიცი. აი, უკვე გვიანია. მეც გადამაქცია შავ მეფედ. ისე კი მომწონს ეს სკინი. გაიხარეთ ხო? როგორც ხედავთ? მე რა ქვია? ეს იყო შესავალი თუ როგორ შეიქმნა შავი სამეფო. ესე შეიქმნა ჩვენი სამეფო შემთხვევით შავი ალქაჯი. ანუ ეს ნაწილი არის შავების მეფე შავების ჯადოქარი და მან გადაგვაქცია ყველა შავებად. გაამუქა მთელი სასახლე, აჩრდილები გამოუშვა და ეგრე გადავიქცეთ ყველა შავებად. და რა მაგარი შესავალი იყო ნეტა? ასე რომ გალაიქეთ თუ გამოიწერეთ არხი და ეხლა შევუდგეთ, რადგან ამის შემდეგ იცით რომ კრონოვერსი მოდის მეხუთე სერიაში და ნატა შენც ხო იღებ? ნატა, ნატა! მოკლავ გეფიცები. всё, აბა გავედით. როგორც ხედავთ, აი ეს ნიკა მიყვარხარ. არის მგონი ნატა, ნიკა მიყვარხარ ხო ვაპატიე? ხა ნატა? ნუ მეფანები ვა. ოიმე, ნატა იცი მეორე ეპიზოდს. ხალხო, ვისაც გინდათ რომ თქვენც გამოჩნდეთ ამ სერიებში, ჩემს კომენტარებში დაწერეთ თქვენი იმის ID, რა ქვია. აა, ეხლა ვიკეტებთ მადლობ. ხო, თქვენი Roblox-ში რა გაწერიათ. მე მაწერია ალადა 721. აი ეს ვარ, ეხლა ვიგანახებთ ხალხო. აი, პირველივე ვინც ვარ. აი, პირველი ვინც ვიყავი, ეგ ვიყავ მე, ალადაშვილი 321. და მიმატეთ თქვენი სახელიც მითხარით, თუ რომ ბევრს არ ვიმატე მე მეგობრებში, ამიტომაც თქვენი სახელიც მითხარით, რომ დაგიმატოთ. აი მე ხა დავიწერ სახელს ლუკა. მეფე. მე არ შავ. ეხლა ხო იცი პირდაპირ მაგას ვიზამ. რა არის მაგაში რა? რატომ არ შემომეხეთ? აი და დავწერ ლიკონში. სხვა ლიკონაც უკვე იცნობთ, ოჯახის სერიალსაც უყურეთ. ეგ დაგიცნობათ ალბათ. ლიკონა ვინაა? მაგრამ აა შავები მინდა ხო, რადგან ჩვენ ხო შავ სამეფოში ვართ. წავა მე ხა ლიკონას მოვინახვირო და აქ მოვიყვან. ლიკონა მოითვლი აქ. ხალხო, აქედან იწყება ბევრი რამე. ნატალის სერიალს თუ დაუყუროთ, ჩვენ სერიალს თუ დაუყუროთ, ყველაფერი გაიგოთ რა ხდება. და მეხუთე სერია ქრონოვერსია, სადაც მე და ნატალის სერიები გაერთიანდება და გიგანტური ამბები წამოიწყება. ეს ლიკონა უნდა ვიპოვო, სად არის ლიკონა? Where is it? ხო. სად არის ბუნა? ა family-შია და ვერ ვხედავ? კი, family-შია. სადაა? აი. წავედით ხალხო. რომ მივალ დაგიბრუნდებით. თავი დაიპატარავა. მეხუთე და კაი. მე ხა წავედი დასაწყისში. დასაწყისში რა წავედი მაგას გაიგებთ რა. დასაწყისში რა დავწერო, რომ მე-15 ნომერში სამეფოა. კაი, მოდი ეხლა ავიღოთ ეს და დავწეროთ ეხლა რომ მე-15 ნომერში სამეფოა. თქვენ და ლაიქება არ დაგავიწყდეთ და არ გამიწერო. ნატალისკენ სიწყობს ხალხო. ნატალის სერიალებში ძალიან საინტერესო იქნება, ვისაც მით უმეტეს გაინტერესებს სკინების აწყობა, მეტწილად ნატალის ვიდეოებში ნახავთ მაგას. დავწერ და ესე ყველგან რომ დავწერ, ყველა მხარეს დაგიბრუნდებით. პირველ შემთხვევაში წინა ვიდეო გამეთიშა. ეს არის ის რომ პირველი 24 სერია შავი სამეფო. და როგორც ხედავთ, შესავალი უკვე იყო, თუ იმ ორ ვიდეოს გავაერთიანებ, არ ტვირთავ. და ნახავთ, აი აქ დავწერე ხალხო, რომ მე-15 ნომერში სამეფო და ყველანი მოვიდით. მას აქ რა უნდა? ეს ლიკუნაა ოჯახის სერიებიდან ალბათ გიცნობათ. ნინია გვეძებს. ხალხო, აქ რა ხდება? მე როგორც მეფე დავწერე რატო ყველგან დასაწყისში. ეს რა არის ნატალია ეხლა ვიდეოს იღებს, მაგრამ ნატალის ვიდეოებში მეტწილად თქვენ ნახავთ გასაოცარი სკინების აწყობას. ასე რომ ნატალის ვიდეოები ცოტა ნახოთ. უაჭელოა ნახოთ. იდით ხალხო რა ნახოთ ასიანი, ძალიან საინტერესოა. ეს ვინაა? აუ აი, ბარო, ყველას ჯერ ზ-ები, ზ დი ბრატ. ვიკრიბებით კამანდაში შავი სამეფოში. როგორც მეხუთე სერია არის ქრონოვერსი, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ასე რომ არ გამოტოვოთ მეხუთე სერია. მეხუთე სერია არის ყველაზე მნიშვნელოვანი სერია, რაც კი პირველ სეზონში შეიძლება ვთქვათ დაიდოს. ჰაი ბრატ, ზ ბიჭო. ზ ბარო. ზ ბარი. ყველა ქართველი მოდით ფემილებიში. ბაია. კანტარებში რა ხდება? ბარო, უნდა სასახლეში კი. მამასაც ვიკრიბებით კამანდა, ბარო, ზ შავი სამეფოს ვკრიბავთ. მეჯლისი იქნება შავი მთვარის მეჯლისი. სიბნელის მეჯლისი. ასე რა, ანუ მეხუთე სერია რატო მაგარია, ხო? ბაიო. რატო აი. ვაქციეთ მეგობრებო. იმედი იმ წინა სერიას გავაერთიანებ და უეჭველი. აქ რა ხდება? ეს რა არის? შტერების სამეფო უნდა წინა. ხუთი ვინ გაბედა ნატა? არ გინდა რომ წაშალო ესა? ნატა. გამოდი და ეს წაშალო. ხო გასწავლე ნატა როგორ ვაწაშალო, გოგო წაშალო. რა? არც ლუკა. სულ ყველანი აქ არიან. ხო გასწავლე? აი ლუკა, ლუკა. აი გაბამა. კი. შავების მეჯლისებიც იქნება ნატა. დღესდღეობით ნებისმიერი სამეფო იხდის მეჯლისებს. ასე რომ ჩვენ სამეფოც არ იქნება გამონაკლისი. და გადავხდით მეჯლისს სამ დღეში. მაშინ ექნება მეჯლისი.. სო. რაღაც ჩავები ვართ რატო? ამ სასახლეში იქნება სიშალე. ყველაფერი დაბნელდება. ნოტა, ესეც ჩავუკლოთ. ფარდების დახურე, ნატა. ეს შავების სანანაფოა. ეს სამეფო. ამერიკა გშულშება ჯერ საგვარელ ნაკლებს პლანეტ რომელიც შალვასი მეორე გამგლებულა. სინათლე, ხალხო, ჩვენ რადგან ჩავები ვართ, ჩვენ სინათლის ქვეშ ნატა. ამიტომაც ჩვენ შევკრიბთ კომანდას, გადავაჩეთ ყველას. ნატა, შენ შავების მბრძანებელი ალქაჯი და ჯადოქარი ხარ. ჩვენ ყველაფერს შევძლებთ. აბსოლუტურად სულ ყველაფერს. ეხა რაღაც ვარ დავამოწმ ნატა. არის შავი. არაა შავი. შავი სინათლე არსად არაა. ნუ და შენ ვერც ერთი მეფე. იცავდა და ყოველ რთულ მოსახვევში მერე. ჩაქრი! როცა მოძრაობაზე უარს ვამბობ. ეს ის კომპიუტერია, ნატა რაღაცა იდუმლოები რომაა. როცა ჩემთან არ იყო. ნატა ნატა. ამან ვასწავლო წინ. ხალხო, აქ რაღაცა იდუმლო, ეხა ნახეთ. ამას უყურეთ. როცა ეს ყველაზე მეტად მჭირდება. მოგცე ნატა? და კაი, შავების სამეფოში ვართ, სხვები რატომ არ მოდიან ეტან? ნატა გარეთ გამოვა აბა. არარეალური ანგარიშები უნდა დაჭერო. გარეთ გამოვა ნატა აბა. ერთ უფრედ დასრულდა ეს მატჩი. გარეთ გამოვა აბა. მატჩამდე კანადა იქნება პირველა და შვეიცარია გეფიცები მეხუთეში ეს რა ხდება? შტერების სამეფო. სამეფო. წამო, მე გეტყვი რომ ნომერშიც. მეორე ძალიან ისეთია რა. ხო, კაი მეორე. ეს ქალაქი სტადიონი არენა თუ კიდე მე კაი მე შენ გვერდზე ავაშენებ მეორე სამეფოს. როგორც ფინალში, ასევე მერვედფინალში. დავაი. რეალური შანსი სამივე თანამასპინძელი ნახოთ რა პლეი-ოფ ეტაპზე. და სამეფოები იქნება მეგობრები, სადაა სამეფო? გაცილებით მეტის მოწმე. დავაი. მაგრამ ოფიციალურად ჯერ ამის უფლება არ გვაქვს, თორემ ისე ნათელია სატურნირო ვითარების გათვალისწინებით. ყველა შავების სამეფო იყოს ცოტა? კაი, რაღაც შავების ცოტა იყოს. სამეფოს ფერი მინდა. პირველად არის ინტერს შემადგენლობაში. მინდა black. მუნდიალზე. დაახლოებით 10 წუთი მიეცა ბოსნია-ჰერცეგოვინასთან. დავაი დავწვათ აქ არის შავების სამეფო. დავაი ბაზარი არა შავების სამეფო. მაშინ ეხლა ჩემს ყველა ფლოფერს წავშლი. ეს აუცილებლად მიიღებს დროს იმისთვის, რომ მაქსიმალურად საუკეთესო ფორმაში შეხვდეს გაგეგმილ მომდევნო ეტაპს. არ ხო გამოქება თუ გინდათ, აჰა, მადლობა, აქ შავების. ჯანმრთელადაა და ველოდებით რომ სათამაშო დროს მიიღებს, თუმცა სკამდეაო. მიგვანიშნა ამის შესახებ ამერიკელმა მატჩის ჩაწოდება საჯარიმოში ორი გარტყმა არ შედგა. კარგი შესაძლებლობა იყოს, სხვათა შორის მერე თამაშობს მაკამბი, გმირი და ბევრისთვის მთავარი აღმოჩენაც. პლეი-ოფში გულისხმობს იმ ადამიანებს, რომლებიც არ უყურებდნენ არ ქონდათ ამის დრო, თუნდაც გერმანიის ბუნდესლიგას. შენც დააწერე. სეზონში, სადაც ხუთი გოლი და ხუთი საგოლე გადაცემა ქონდა. 2-3. გადამწყვეტი სხვაობა შეიტანა თამაშში. მეტოქე გასწვევ ფინალსაც. დავაი დავაწევოთ, აქ არის შავების სამეფო. ყველაფერი გააკეთა. არის შავების და დაიმსახურა ადგილი დღეს ვევეების სამეფო. ამაზე დაფიქრდა ყველაფერს შვეიცარიელების ჯამში ითამაშა 25 წუთი მინდორზე. და მაგრამ თამაშის მთავარი შედეგის მისაღებად ესეც აღმოჩნდა საკმარისი. თორემ ბოლოს ურისთვის იქ რომ გამარჯვება არ მოეპოვებინა უკაცო, სასახლეში შევდივარ. ეს არ ათებს წითლად. რა. და კარგად გავმურჯეთ არა. თუ არა ანგარიშია, მაგრამ თუ იმ თამაშის რა რა. გამოწვევით და როდის გავიდა გოლი, როგორ გავიდა გოლი. აბა შეგეჩერდი ახლა. მარტივი სამი ქულა ეს შვეიცარიელები. კი, ეს იყო კუთვნილების თამაში, თუ რატომ ამაზე მას მერე რაც უნდა კუთხოს ჩაგება. მე რა? გამოიტანეს. კი ბატონო, კანადელებმა. წავედი მე ახლა სასწრაფო მეგობრებო, დავწერ. თუ რა დაქნათ? მეორე, შენ რა მეორე ხო ნატა? ჩემი მესამეა? ხო. ვაიმე აქ რა არის? ანანო ანანო გვარცხვენ აო და ნომერ შვიდში ინვაზიონ აყროლდა. ლუკა ლუკა რათა არ მოგტყნეს რაო ლარნაკზე. ანდრია ანდრია შენ მოტყნუ ვაიმე მეგობრებო ადამო ზანგო ზანგო გარეთ ზაგა რას მიყე უკვე სთარლუმ ტყე არ გაგიყდე უკვე. რაო დუენო დუენო მაგ ტყნაორის ხელში დადუნიწყბულო რაო ბიჭო. ანანო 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 ფუტ ვერ ამოგივნესე გოგო. ან რვა ანი როგორი ილო ანანაორის ტყრაროსთან ნატალი ნატალი რით ვერ დასრულო ეგ ტყნა ნიკა ნიკა ეგ ნასკი რთ შესიტნე რაო რა ხალხო რა წერია ვერ ვანი ვანი ოთხი მდენს ტყნაო ვაი ვაი. ანუ რა ცუდი სიტყვები წერია მეგობრებო. ტამ უნდა ტამ უნა ეგ ტრამკი გაგისკდა მაგდენ დედამიშვილი. ვინ გენიოსმა და გენიოსი რომ არა ეგ ვიცი ნატა შენა. წავედი ხალხო მეორე ორივე მხარეს შეიძლება ლოგიკის და მესამე. განახლება ხო შეიძლება. მაგრამ ხო, მიკო როგორც გადაწყვეტს ეგრე იქნება. ამ მომენტში არ შეიძლება იმიტომ რომ ნომერში სამეფოა ყველა მოდით. დავაი. ამათ უყურე ხალხო რეები წერია. რეებს აი უნამუსუები არ არიან რეებს წერენ. ჩემი სახელის გამო აქ. გამოასწორა, კონე იყო მოხსენიებული როგორც პოტენციური ლიდერი და ერთ-ერთი აღმოჩენა, რადგან ძალიან სოლიდური საგუნდო სეზონი იტალიის სერია ა-ში. მაზაღი თავისი გრძელი ნაბიჯებით აქაც კარგად თამაშობს. ბაიო მიყვარ ნატა სამეფოში. ეს სამი ორი ერთი გააკეთე. მეორე. ელოები ცოტა არ იყო შეფერილი. მეორე ხალხო. მე ჩემოდან ვარ, კაი. და მესამე. ნომერში სამეფო ყველა მოდით. ოილერი და გრიგოლ კობელი. კონსტრუქცია კანადელი მაცივრისაგან. როდესაც შვეიცარიელები აკონტროლებენ გუნდს. მანუელ აკანჯი. და მესამე. ნომერში სამეფო ყველა მოდით. ადამიანი და ფეხბურთელიც, აი ის მაგ კი ბატონო. ეს ვინაა? ძალიან კარგი და გმირული იყო მისი საქციელი, რაც გააკეთა, ხო? საშინელი ამის შემდეგ, როცა საკაცეზე მყოფმა. გამარჯობა. და მყინვალებს მოექცა და მერე სხვათა შორის ასევე დიდებული იყო მუცლად ხორსულებაზე გამოსული ერთ-ერთი სალიბას საქციელი. მეორე და მესამე. მე რომ არ დავტოვო ამ ინტრიგაში. ყველაფერი მანუელ აკანჯის შეუძლია ხო, დაინახა ხალხო, რა უნდა? 75 ის რევიუ წერიათ აქ, გიჟები არიან? ისე გამრავლოს, რომ ორ წამში გითხრათ სად. ორი, ჩემთან ორი ის დარჩა უკვე. ორი, მოსიარულე კალკულატორია მოკლედ ეს. შესაბამისად აი კარიერაში და ახლა შენ საქმე რა ავიღებ. შვეიცარიის ნაკრებთან. ეს იმაში ჩვეულებრივ მიუხედავად იმისა, რომ მხოლოდ ყოფნის ჩვენ აქ მხოლოდ მოსაგება გვიტანს. სულ ყველას დავწერე მე დასაწყისში, ვისაც უნდა მოვლენ ეხლა. სურათში რა და როგორ გამოვა. რა შენი კარები? კარები ღიაა. ვერ ვარ, ბიჭო. ნუბს, ნუბს. ვინაა ნუბი? მე მარტივად გავაღებ რა. ნუ. ვინაა ნუბი? შავი ჯადოქარი რატო გაწერია? მინდა რა. შავი ჯადოქარი ვარ, ეგრე შავი ვიყავ. ხო, ხალხო, ვიცადეთ რა ტარეკა გვხართ და ყველა შავები. ეს არის ნატალის შექმნა ჩემი შვილის. ბაიო. ძალიან კარგ ფორმაში ყოფილი გუნდები. ივანეს ჩატი აღარა აქვს. ორგანიზატორები შეკეთები 16 მატჩში მხოლოდ მას რატო დასშორები? მას ეგ რატო დასშორები? ახლა ეს არა. რას შვრები? მსვლელისაგან დერეკ კორნელიუსი. რა? რა ეს რა შვრები რას? არაფერს, ესე იგი ჩატი აქვს. ძალიან კარგი შანსი ჩატი ხომ ხო. და ანგარიში ჯარიმა იქნება აქ და ჩვენ გვექნება საშუალება ვნახოთ. ხალხო, ყველამ დაგვიწერეთ კომენტარებში თქვენი Roblox-ის სახელები, რომ დაგიმაძოთ და ჩრდილეთ გამოჩნდეთ სერიებში. ავტორი მარჯვენა ფეხით აკეთებს, არა. წეღან ჰაო ეგრე მითხრა ჩატით. კორნელიუსს ხდება ცახეში ბურთი თავში და არა აქვს ჩატი. ხელით თამაშზე მოწვეულა არა. მეც დავწერ, ჰა. არ მაქვს ჩატი ზავა. ემბოლოს უკეთ მართებდა ფინიშის თავად აქვს ჩატი. აი მოიმე ნატა, ნატა. კარები გააღე ეხლა. შემობრძანდით, მობრძანდით, მობრძანდით. ბაიო. ვაი. ამას დელტა აქვს. ნა, ნა. ამას დელტა აქვს. შვეიცარიელმა უნდა გამოიჩინოს თავი. ნატა, დავაი, დავაი, დაბანე, დაბანე, დაბანე. დაბანე, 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 აბსოლუტურად დაბანე. დაბანე. გადაცემა მის ანგარიშზე. აბა ბოზიო. ჰე. ა დელტიანი არ დაბანო. შეიძლება იმაში. ესენი გაქვს. ეს შემთხვევაში უნიკალური ამბავი ვნახეთ წინა მუნდიალზე მისი მონაწილეობით, როცა კამერუნის ნაკრებს დაუტანია. და გოლი არ აღინიშნა. ასევე ვნახეთ ეს მსოფლიოზე. ივანე, ლუკას და ნატალი, ლუკას შვილი და ნატალის შეყვარებული და ნატალი მამიდამისი. რატა მამე აი იმ ბიჭებმა ნასახარ ზანო ნაშახარო. ეგ ნაშა. ხალხო ნაშახარო, გაიგე რა თქვა? ნაშახარო. ახლა რამე ნაშას ყველაფერს დავა. ხარე რა ვინ? აი ვინ ეხლა დაიწყო ვინ? მოდი რო დაადე. დოზი ეხლა მითხარი ვინა? უტირებ ყოფას. მითხარი ვინ და გავხვალ სახეს და გამზადეთ. მივემზადეთ. გა წამო გაიგო, ბაზარი არა. ბაზარი არა, წავედით. წავედით. ეხლა ნახე. რაო? ლუკა, ვარდი და შეცემული. დაიღუპნენ და ოჯახი შემითესვესო. პრანკის ავტორი სალიბა იყო და თუმცა ისეთი მომენტი იყო, აბსოლუტურად გამართლებულია წარმოქმედება. წინ იყო გაგთესლავ აქ.